რიგით 57 ევროვიზიის კონკურსის წინ აზერბაიჯანის ხელისუფლებამ საპატიმროდან ოპოზიციის ერთ-ერთი აქტივისტი გაათავისუფლა. ადამიანის უფლებების დამცველები ოფიციალურ ბაქოზე ზეწოლას განაგრძობენ. საერთაშორისო ორგანიზაცია ამნესტი ინტერნეიშნალი პირობას დებს, რომ ალიევის მთავრობას ყველა სინდისის პატიმრის გაათავისუფლებას აიძულებს. ევროვიზიამდე ერთი კვირით ადრე ელნორ მაჯიდლის საპატიმროდან ვადამდე გაათავისუფლეს. ცნობილი ბლოგერის განცხადებით, ციხე საერთაშორისო ზეწოლის შედეგად დატოვა. ჩემი გათავისუფლება სრულებით არნიშნავს, რომ აზერბაიჯანის სასამართლო სამართლიანია. მე ერთადერთი მიზნით გამომიშვეს და ეს ევროვიზია არის. მაჯიდლი 2011 წლის აპრილში საპროტესტო აქციის დროს დააკავეს და ორი წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. პირობითი გათავისუფლების შემდეგ ადამიანის უფლებების დამცველი აქტივისტი დღეს თავის საქმიანობას დაუბრუნდა. გათავისუფლების მიუხედავად ჩემ ცხოვრებაში არაფერი შეიცვლება. ისეთივე აქტივისტი ვიქნები, როგორც დაკავებამდე ვიყავი. გავაგრძელებ ბრძოლას დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დასაცავად და არჩეულ პრინციპებს არ ვუღალატებ. ამნესტი ინტერნეიშნალი მაჯლისის სინდისის პატიმრად მიიჩნევდა. უფლებადამცველი საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით, აზერბაიჯანის ციხეებში რამდენიმე პოლიტპატიმარი რჩება. ეს გათავისუფლება ელნურისა და მისი ოჯახისთვის აბსოლუტურად მოულოდნელი იყო, რა თქმა უნდა, მივესალმებით მთავრობის სამნაბით. მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია და ხელისუფლების მხრიდან შემდეგ ნაბიჯებს ველოდებით. 17 ადამიანი დღეს გისოსებს მიღმა ერთადერთი მიზეზით არის. ისინი შეიკრიბნენ პროტესტის გამოსახატავად. ოპოზიციის აქციები ბაქოში დაკავებით სრულდება, თუმცა აზერბაიჯანის დედაქალაქში პოლიცია ანტიირანული დემონსტრაციებს ხელს არ უშლის. ირანის საელჩოს დღეს რიგით მესამე აქცია მოეწყო. მომიტინგეები ირანში აზერბაიჯანელთა უფლებების დაცვას ითხოვენ. იულია, ტიმოშენკო უკრაინის რამდენიმე უწყებას სასამართლოში უჩივის. ევროპელი ლიდერები კი ექსპრემიერის მდგომარეობით შეშფოთებულები არიან და მის გათავისუფლებას ითხოვენ. უკრაინის პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ იულია ტიმოშენკოს საკითხი პოლიტიკური გზით გადაწყდეს. ამის შესახებ იანუკოვიჩმა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლებთან შეხვედრისას განაცხადა. იულია ტიმოშენკო უკვე მე-9 დღეა ხარკოვის ცენტრალურ კლინიკაში გერმანელი მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. სწორედ ამ პირობიდან დასთანხმდა ტიმოშენკო უკრაინაში მკურნალობას. იულია ტიმოშენკო თავდაპირველად უარს ამბობდა რამდენიმე სამედიცინო პროცედურის ჩატარებაზე. თუმცა გასული ღამის შემდეგ მკურნალობა გააგრძელა და დღეს ექიმ ჰარმსის ზედამხედველობის ქვეშ პაციენტმა ყველა საჭირო პროცედურა ჩაიტარა. ტიმოშენკოს პალატაში სამი სამეთვალყურეო კამერაა დამონტაჟებული. პატიმარს ოთახში ბადრაგები წუთითაც არტოვებენ. ყოფილი პრემიერ-მინისტრის საავადმყოფოში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეისა და კანადის პარლამენტის წარმომადგენლებმა მოინახულეს. ხალბატონ, ტიმოშენკოსთან შეხვედრაზე ძირითადად მის მდგომარეობასა და პატიმრობის შესახებ ვისაუბრეთ. უკრაინის მთავრობას ვთხოვთ ტიმოშენკოს სათანადო მკურნალობა ჩაუტარონ და გაათავისუფლონ. შეშფოთებულ მივართ მისი პოლიტიკური დევნისა და პატიმრობის გამო, რაცა ხდება ქვეყნის დემოკრატიას კარგად არ წარმოაჩენს. კიევში ევროსაბჭოს წარმომადგენლებმა ტიმოშენკოს საქმე პრეზიდენტ იანუკოვიჩთან შეხვედრაზე განიხილეს. პრეზიდენტს არ სურს სასამართლო საქმიანობაში ჩარევა და ევროპას სასამართლოს პროცესის პატივისცემისკენ მოუწოდა. ტიმოშენკოს საქმის პოლიტიკური გზის გადაჭრამდე მას სამართლებრივი პროცესის დასრულება სურს. ამასობაში ტიმოშენკო ბრძოლას არ წყვეტს. იულიამ გადაწყვიტა სარჩელი შეიტანოს პენიტენციალური დაწესებულების, ჯანდაცვის სამინისტროს და გენერალური პროკურატურის წინააღმდეგ. ტიმოშენკოს ჯანმრთელობის შესახებ სამედიცინო ცნობის გასაიდუმლოება სრულიად უკანონო ხდება. ჩვენ ასევე სარჩელი შეგვაქვს ციხის ზედამხედველების წინააღმდეგ, რადგან ქალპატიმართან მამაკაცის ზედამხედველების ყოფნა სრულიად უკანონოა. ყოფილ პრემიერ-მინისტრს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით 7-წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. საფრანგეთს ახალი მინისტრთა კაბინეტი ჰყავს მთავრობის შემადგენლობა. ახლა დანიშნულმა პრემიერ-მინისტრმა ჟანმა კერომ პრეზიდენტ ოლანთან 4-საათიანი კონსულტაციის შემდეგ წარადგინა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ლორან ფაბიუსი უხელმძღვანელებს, რომელსაც 1984-86 წლებში ფრანსუა მიტერანის პრეზიდენტობისას პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ეკავა. ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრად კი ოლანდის წინასაარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი პიერ მოსკოვიჩი დაინიშნა. საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა წინასაარჩევნო დაპირება შეასრულა მინისტრთა კაბინეტში 34 პორტფელი 17 ქალბატონებმა მიიღეს.